وعن سلمان الفارسي رضي الله عنه قال سلمان الفارسي قد مقتمس قال رسول الله صلى الله عليه وسلم الله شو والمتكوى إن لله مئة رحمة უეჭველად ალლაჰი 100 ჯერ უფრო მეტად მოწყალეა. فمنها رحمة بها يتراحم الخلق بينهم და აქედან მხოლოდ 1%-ია ის, რითაც ქმნილებები სიბრალურს გამოხატავენ ერთმანეთის მიმართ. وتسعة وتسعون ليوم القيامة ხოლო 99 მან განკითხვის დღისთვის შემოინახა, როდესაც თავის ქმნილებებს შეიწყალებს და შეიბრალებს. ჰადისს გადმოგვცემს იმამი მუსლიმი.